თითქმის ყველა პროდუქტი, რომელსაც მოსახლეობა ყოველდღიურად მოიხმარს, ტყუის შემცველობა საგანგაშოდ მაღალია. ამ სახიფათო რეალობას კი სახელმწიფო ვერაფერს უპირისპირებს. აღმოჩნდა, რომ საკვებში, სამშენებლო მასალებში და სათამაშოებში კი მძიმე მეტალის შემცველობა რამდენიმე ასეულჯერ აღემატება დასაშვებ ნორმას. კვლევა არასამთავრობო ორგანიზაციების, სამეცნიერო ჯგუფების და მოქალაქეთა ერთობლივი ძალისხმევით ჩატარდა, თუმცა სახელმწიფო სტრუქტურები მას აქედანვე ეჭვის თვალით უყურებენ. ქეთა ციცქიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. ქეთა, ვინ უნდა აკონტროლოს ქვეყანაში წარმოებული ან შემოტანილი პროდუქციის ხარისხი და რატომ ვერ ხერხდება ეს დღემდე? მიშა, შეიძლება ითქვას, რომ დღეს ქვეყანაში არ არსებობს არანაირი კონტროლის მექანიზმი იმისა, რომ გააკონტროლონ ტყუის შემცველი პროდუქტები, გინდათ ისეთი პროდუქტები, რომელიც უცხო ქვეყნებიდან შემოდის ან საქართველოში მზადდება. ასეთი მარეგულირებელი ორგანო საქართველოში არ არსებობს. ჩვენ ვესაუბრეთ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელს, რომლის თქმითაც ერთადერთი და დიდი ნაბიჯი ამ მიმართულებით, კონტროლის მიმართულებით გადაიდგა 2005 წელს, როდესაც იმ ბენზინის მოხმარება და საქართველოში, რომელიც ტყუის შემცველია, თუმცა ამის შემდეგ უკვე არანაირი ნაბიჯები გასაკონტროლებლად ტყუის შემცველი მასალების საქართველოში მოხმარებისთვის არ ყოფილა. ეს არის ძალიან რთული მათი თქმით და როგორც დაავადებათა ეროვნულ ცენტრში გვეუბნებიან, ძირითადად მათი საქმიანობა არის ის, რომ აღმოაჩინონ ისეთი ადამიანები და ძირითადად ბავშვები, ვის სისხლში არის ტყუის დიდი რაოდენობა და მათგან გამოიკვლიონ უკვე რა მასალით შეიძლება და რა პროდუქტები შეიძლება და მათ ორგანიზმში მომხვდარიყო ტყუის ასეთი მაღალი ოდენობა. ამასთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტროს, როგორც თავად ამბობენ, უკვე დაწყებული აქვს გარკვეული კვლევები და სულ უახლოეს პერიოდში დაიდება უკვე დასკვნა და შესაბამისად ამ დასკვნის შემდეგ გვეცოდინება, რამდენად საგანგაშოა ვითარება საქართველოში. რაც შეეხება დღევანდელ კვლევას, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებმა გამოაქვეყნეს დაავადებათა ეროვნულ ცენტრში, დაავადებათა კონტროლის ცენტრში, გვეუბნებიან, რომ ეს დასკვნა არ შეიძლება ჩაითვალოს ბოლომდე სანდოდ, რადგან ის არის სწრაფ ტემპებში ჩატარებული და არ არის კონკრეტული მექანიზმები გამოყენებული ისეთი, რაც ამ კვლევისთვის აუცილებელია. ჯერჯერობით არც ერთი კვლევა ტყუასთან მიმართებაში არ არის რეპრეზენტატიული. ანუ ეს არ არის იმ მეთოდოლოგიით ჩატარებული, რომელიც მიხედვითაც ჩვენ ვისაუბრებთ, თუ რა ხდება ქვეყანაში ტყუასთან დაკავშირებით. ეს კვლევები, რაც დღეს ჩვენთან საქართველოში ტარდება, ძირითადად ტარდება სწრაფი მეთოდით. მაგრამ თუ იქ მომატებულია, მე ის უნდა გადაამოწმოთ ძალიან პრეციზიოზულ აპარატურაზე, რომელიც არის მას სპექტრომეტრიული კვლევა. ყველაზე ნაკლები დარღვევა ალბათ სუსხში. 6%-იანი დარღვევაა, როცა სხვა მხრივ 15-20% იყო დარღვევა აღებული ნიმუშების რაოდენობიდან გამომდინარე. ერთ-ერთი იყო დარღვევა ყვითელ ყვავილში, მაღალი შემცველობის იყო ძალიან, დაახლოებით 1300 მილიგრამი კილოგრამზე, ეს არის ძალიან 250-ჯერ უფრო მეტი დასაშვებ ნორმაზე. ეჭვი არ ვეპარება, რომ ეს არის ისევ იგივე სახის ყვითელი ყვავილი, რომელიც ადრე იყიდებოდა ბაზრებში. არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ გამოქვეყნებული დღევანდელი კვლევის შედეგების მიხედვით, ტყვის შემცველობა ყველაზე მეტად დაფიქსირდა სამშენებლო და სარემონტო მასალებში და ასევე სათამაშოებში. ეს არის ნივთები და მასალები, რომელსაც საქართველოს მოსახლეობა, 10,000-ობით ადამიანი ყოველდღე ეხება და ბავშვები თამაშობენ ამ სათამაშოებით. დღეს ხრასაძე კურიერში თქვენ ნახავთ, როგორ უნდა გაარჩიოთ, არის თუ არა ტყვის შემცველი კონკრეტული ნივთი და აქვს თუ არა მომხმარებელ შესაძლებლობა, რომ ასე ეს ინფორმაცია მიიღოს გამყიდველებისგან. რაც შეეხება ზოგადად კონტროლის მექანიზმს, როგორც ჩვენ აღმოვაჩინეთ, შესაძლებელია, რომ დადგინდეს სტატისტიკა, თუ რამდენი ადამიანია ტყუის დიდი ოდენობით, რამდენი ადამიანის ორგანიზმში ტყუის დიდი ოდენობა, თუმცა მაკონტროლებელი მექანიზმი საქართველოში დღეს არ არსებობს. კეთაციცკიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.